Madonna, ce n-am găsit nimic, madlobă românețe, le-am găsit să mă ștau pe scop, ce n-am găsit, trebuie să găsit pirul, pirul râgși, ratipis consultație, psi, scripta, vistan, musa martle, bi sancțiile, bi spis. Mă găsit nimic, madlobă, mă găsit spis, mă găsit nimic, trebuie să mă urebăs. Ramdini me trisucan, orșabat, care tot tramet imnis, mică, mică, bulicna, gata, scoate leba, romelism practicovat. Ari cu gada cu atelba, este cu pasuhi sa sa marfosero, mis argani hilauda, nica guaramia sarcias. Esarit armo udgeneli ambaui, rodisat albat polo, atleul, schoelaze, rezonansuli, sakme, romlitat interesevam, teli, europarlamenti, congresmenebi, uamravi, cei partneri, da megobrebi, sa ertașoriso, am sakmeze, ubrau duzene, sma sa sa marfom, tkuaro. Argani Hilavs, taușe Vladimir Ichinia, mitobrom, canoși, ceria, ertet criteriu, matromesaris, practic este mișolovani, da, am șem trovași, auțileva, da, să șerbe un acopil, da, chatvalor, practic este să țararis, nica să acme mișolovani. Chuen, nica guaramia, taușe, mozraova, da, zogade, Adamiane, biromlevis, mis, taușe, sunt cei harz, v-am bobdit, da, v-am trilevdit, sa samartostaz, da, v-am nebodit, mat, irda, pirom, istrat, irveli, ori instanții განმავლობაში მოხდა ეს არ იყო მარცხაჯულება, ეს არ იყო სასამართლო, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ უკანონო გადაწყვეტილება იქნა გამოტანილი პირველი ორი ინსტანციის მიერ და აბსურდული ბრალის გამო ჩასვეს ეს ადამიანი ციხეში, იმიტაცია მაინც მოახდინეს სასამართლოს ხდომების, ხო, მიიღო ფორმალურად ხდომები ჩატარებული, გამოკვლევები მედიოდა მტკიცებულებებს და ასე შემდეგ ფორმალურად პროცესები მაინც გაიმართა და უზენაესმა სასამართლომ უბრალოდ დეკემბერში მიღებული საკასაციო საჩივარი 5 თვე ნახევარი გააჩერა თავისთან, ისე რომ არანაირი ქმედება არ ჩაუტარებია და 6 თვის თავზე უკვე ვადა როცა ეწურებოდა 2 დღე იყო დარჩენილი ვადის ამოწურვამდე, დაუშვებლად ცნო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება. ეს ნიშნავს საკასაციო საჩივარი. ეს ნიშნავს, რომ როგორ გქონიათ, აი რატომ გააჩერა ამდენი ხანი? ეს თქვენი აზრით უკავშირდება? ხო, გითხარით? Getuit, anu, gaacera, imistuis rom, gae hangzilibebina, nikastuis patimroba, iserom Strasburgis, Europis, adamenis, uplebata, dacui, sasamartoši, kviant, asuliko, maximalurat, sarcele, vinaidan, mokvedi, karamdeblobis, tanahmat, cer, șida instanție, biunda, amoicuros, amito, muzenai, sasamartos, gadat, odleba, unda, konod, anu, practicul, droga, ihuanes, imistuis rom, sakasacio, sačivari, Strasburgši, kakzamnili, o kviant, ai ambas, rogurša izleba, eha, mart, să julebastan raime cavșeri condes. Cum adamia s-a xenol nura duci anure ben vadas da armi unda tromas Strasburgși șeit anu sarceli. Miu xeda dami s-a zalian malese șeva e sarceli da amavdroulat. Ce ძალიან სერიოზული არგუმენტი მოგცა უზენაესმა სასამართლომ იმისთვის, რასაც ვამტკიცებთ უკვე ამდენი ხანია, რომ ნიკა გვარამია არის პოლიტიკური პატიმარი, იმიტომ რომ ჩვეულებრივ შემთხვევაში ესე არ უნდა იქცეოდეს სასამართლო, თუმას ინტერესი არ აქვს, რომ ადამიანი გამოამწყდიოს დიდი ხნით გისოსებს მიღმა. მას ეს ექვსთვიანი ვადა შეეძლო გამოიყენებინა, შეეძლო მოესმინა ნიკასთვის და მისი ადვოკატებისთვის, ხოლო ამან სრულიად საწინააღმდეგო რამე გააკეთა. ეს იქნება კი, აი ბატონო ბაჭარაძე, tu găcuți să vii medii, rom prezident, mașe izleba își eiți falosu cum este mai instanțe. Kebat, este că răcea cheba ședcale băs, ședcale bis actis gamut să mas să samartlo cadet o tileba uzană este principiul și arts cerde boda. Amitob am cut hit da ușat matișii și tu arse boda eșii și trebde zălăși zălăși unda i-os. Da răcea cheba molodins, ce
Konia adre kusmenia qol shemtkhvashi iribad itkva ertkhel prezidentis mkhridanats rom sasamartlos dalodebaze iqo saubari titkos uzenais sasamartlos unda dalodebodnen da garda amisa rom uzenais sasamartlos jererti rato unda dalodebodnen romel ert sakmeze sadas politikuri motivatsia artsebobda romel ert sakmeze gvaxsos chven samartliani gadatsvotelebis gamotana magram kargi elodeboda kho prezidenti ekhla khom uke mains gvaq samive instants გადაწყვეტილება და პლუს თქვენც მიერ გამოქვეყნებული ორი დღის უკან Edison Research-ის კვლევა, სადაც წერია რომ გამოკითხულთა 61% უჭერს ხარს ნიკა გვარამიას გათავისუფლებას, ხომ? ანუ ძალიან მაღალი პროცენტია ეს რეალურად იმის გათვალისწინებით, თუ ქართული ოცნების არც ერთი ამომრჩეველი მითადებით ხმას არ მისცემდა, იმიტომ რომ მათ არგუმენტი კი არა, უბრალოდ ეზიზღებათ ეს ადამიანი, რომელიც 10 წელზე მეტი am ხელისუფლებას ebrzuis, ხომ? Țarieli ხელებით practicuat. Amitom, ძალიან მაღალი პროცენტით პრეზიდენტს აქვს უკვე ხალხის ხმაც, რომ არ უნდა შეიწყალოს ნიკა გვარამია, აქვს სრულად ამოწურული უკვე შიდა რესურსი სასამართლოს კუთხით და მე აუცილებლად დაუბრუნდები თქვენ შეკითხვას სანქცირებასთან დაკავშირებით და ჩვენ უკვე მესამე ინსტანციის სასამართლო სრულად გაგვიხსნა ხელფეხი იმისთვის, რომ ჩვენთან აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუს მივაწოდოთ ინფორმაცია, შეუხვდეთ და გვარამიას საქმის დეტალებზე და თხოვოთ მათ დახმარება იმაში, რომ სანქცირებაზე იმ მოსამართლეების, რომლებმაც ნიკას სამივე ინსტანციის განმავლობაში არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს დაიწყო პირველი ინსტანციის მოსამართლემ, რომელმაც საბოტაჟი ჩაატარა, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ უშუალოდ ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებული საკითხი, სადაც უნდა გადაწყვეტილიყო, სამი დღით ადრე მიიღო ნიკას დაპატიმრების შესახებ გადაწყვეტილება და მერე სააპელაციოში სამმა მოსამართლემ ძალაში დატოვა და უზენაესმა საერთოდ დაუშვებლა ცნო, ხო? ამიტომ შვიდი მოსამართლე მონაწილეობს ნიკას საქმის განხილვაში და ჩვენ მიგვაჩნია, რომ შვიდივეს ერთნაირი წილი მიუძღვის ამაში და ნიკას პატიმრობა უკანონო არის ზუსტად მათ კისერზე, შეიძლება ესე ითქვას. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით აუცილებლად ვიმუშავებთ და ჩვენ პარტნიორებს დავაგებინებთ დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან, ესეც გითხარით და დავასრულოთ. Și ჩვენ ქონდა უკვე კომუნიკაცია და დღეს უკვე ოფიციალური წერილითაც მიმართავთ და უახლოეს დღეებში ვარაუდობთ რომ ჩაინიშნება შეხვედრა. დღეისთვის კონკრეტული თარიღი ცნობილი არ არის, მაგრამ ეს სავარაუდოდ რამდენიმე დღეში იქნება, ანუ ძალიან მალე. Მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ბაჩანა შენგელია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ის ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობას წარმოადგენს.